მოსამართლის ორი გადაწყვეტილება და ორივე ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. დღეს საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის საერთო ჯამში 159 მილიონი ლარი დააჯარიმა. დავიწყოთ ბოლო პროცესით, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა. მოსამართლის გადაწყვეტილებით კომპანია ბურჯი და ელიტა ბურჯი კუთვნილი 239 სატრანსპორტო საშუალებით კოალიცია ქართულ ოცნებას უსასყიდლოდ მოემსახურა, რაც ივანიშვილმა საკუთარი საარჩევნო ინტერესებისთვის გამოიყენა. მოსამართლემ კონტროლის პალატის კიდევ ერთი ადმინისტრაციული სამართალდამცავების ოქმი დააკმაყოფა. მეორე ჯარიმა უკვე 126 მილიონ ლარს შეადგენს. მოსამართლის გადაწყვეტილებით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა კომპანია Global Consulting Group-ით საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენა. საუბარია მოსახლეობისთვის სატელევიზიო თებშების უსასყიდლო დარიგებაზე. ჯარიმა ქართული ოცნების ლიდერმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. ივანიშვილის ადვოკატები გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებენ და მის ყველა ინსტანციის სასამართლოში, მათ შორის ევროსასამართლოში გასაჩივრებას გეგმავენ. შალვა თადუმაძის განმარტებით არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომ რომელიც Global Consulting Group-ის ბურჯისა და ელიტა ბურჯის ივანიშვილთან კავშირს ადასტურებს. ორივე სასამართლო პროცესი დღეს განსაკუთრებულ რეჟიმში ჩატარდა. სხდომაზე დამსწრეები და ჟურნალისტები გაჩხრიკეს და ტელეფონები დარბაზს მიღმა დაატოვებინეს. საქალაქო სასამართლოში გამართულ სხდომას ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრიც დაესწრო. მრავალი წლის მანძილის შემდეგ დღეს სასამართლომ საბოლოოდ გამოავლინა თავისი რეპრესიული მანქანის ხასიათი. მტკიცებულებების გარეშე, ყოველგვარი არგუმენტების გარეშე სასამართლომ არ გაითვალისწინა არც ერთი არგუმენტაცია დაცვის მხარის და ბიძინა ივანიშვილი არარეალური თანხით 158 მილიონი ლარის ოდენობით დააჯარიმა. მინდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ სასამართლო პროცესი დღეს 8 კაციან დარბაზში ჩატარდა. ყველაზე მომცრო დარბაზი შეარჩიეს იმისთვის, რომ რეალურად არ მომხდარიყო ამ პროცესის მხარეთა მონაწილეობით განხილვა და ამერიკის საელჩოს წარმომადგენელიც კიბერ შემოდიოდა დარბაზში და ამისთვის მოსამართლეს დაჭირდა ორი სკამის დამატება. დაკმაყოფილდეს საქართველოს კონტროლის პალატის, პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შუამდგომლობა, ბიძინა ივანიშვილის მიმართ ადმინისტრაციული სახდელი შეფარდების თაობაზე და ბიძინა ივანიშვილი ცნობილი იქნა სამართალდამღვევად.